არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა. ეს ისტორიით ნაცადი გამონათქვამი ყველა დროსა და ყველა ქვეყანაში აქტუალურია. ჩადენილი დანაშაული ბედისწერაა, რომელსაც ვერსად გაექცევი. Შეიძლება გიხაროდეს, რომ დროებით აირიდე მართლმსაჯულება, მაგრამ ეს სამუდამო არაა. ისტორიას ახსოვს ავაზაკები, რომლებიც სასწაულებრივად დასხტომიან ხელიდან სამართალს. Მაგალითად, სახარების პერსონაჟი ბარაბა. Დროის კონიუნქტურამ გადაარჩინა ის სასჯელს. Პერსონაჟი, რომელსაც დღეს განვიხილავთ, არაა ძალზედ შორს ამ კლასიკური ავაზაკისგან. ეს 90-იანი წლების ქალაქური ფოლკლორის ანტიგმირი გიორგი ჟორიკა რურუა გახლავთ. Დღეს გარემოებამ ეს ფერმერად გადაკეთებული განგსტერი პოლიტიკური შეთანხმების ფიგურანტად აქცია. Საქართველოს პრეზიდენტს მოუწია მისთვის სკანდალური გადაწყვეტილების მიღება და რურუას შეწყალება. Ეს იყო კრიზისის დაძლევის მძიმე ფასი. Მზად ვარ, რომ მივიღო ჩემთვის ნამდვილად სკანდალური გადაწყვეტილება. Ამ გადაწყვეტილებას ვღებულობ მხოლოდ და მხოლოდ შემდეგი ჩემი პირობით. Ანუ ეს ნაბიჯი ამ კრიზისის დასრულებისთვის ბოლო აკორდი უნდა იყოს. რურუა ასპარეზზე 90-იანი წლების დასაწყისში გამოჩნდა მისი კრიმინალური ბიოგრაფია სავსეა თავგადასავლებით. ის მხედრიონის ლიდერის ჯაბა იოსელიანის მარჯვენა ხელი, მისი ერთ-ერთი მთავარი შემსრულებელი იყო. საძმოებით სავსე ქვეყანაში ჟორიკა რურუა და მისი მეგობრები განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩეოდნენ. ქალაქში ყველა სპირზე ეკერა მისი ბანდა და მათი საქმენი საგმირონი. გამოხდა ხანი, მხედრიონი დაიშალა, თუმცა რურუა მაშინ კეთილ სამარიტელად, ანუ ფერმერად არ გადაკეთებულა. ის აგრძელებდა ჩვეულებრივ განგსტერულ ცხოვრებას. და ამის მტკიცებულება ის სისხლის სამართლის საქმეა, რომელსაც რურუა ამერიკაში გაექცა. საქმე ეხება თანხის გამოძალვას, რურუასთვის ნაცნობი ძალადობრივი მეთოდით. Რურუა ამერიკაში რამდენიმე წელი გაჩერდა, თუმცა ინტერპოლის მიერ ძებნილი დამნაშავე ფედერალებმა დააკავეს და საქართველოში ბორკილებ დადებული ჩამოაბრძანეს. შემდეგ მოხდა ვარდების რევოლუცია. Რურუა სააკაშვილის მხარდამჭერთა გუნდში აღმოჩნდა. შესაბამისად, მიშა არამხოლოდ ძველი ცოდვების ჩამორეცხვის, არამედ მისი ხელშეუხებლობის გარანტი გახდა. Რურუა აკონტროლებდა ქუჩას, მას შემდეგაც კი, რაც სააკაშვილი გაიქცა. Და აი სულ რაღაც 3 წლის წინ რურუა ფერმერობიდან ოპოზიციური მედიის მეწილედ გადაკეთდა. ეგრეთ წოდებული მთავარი არხის, რომელიც მიშა სააკაშვილმა საქართველოში ნაძარცვი ფულით შექმნა, ჟორიკა რურუა 2.5%-იანი წილის მფლობელი გახდა. ხედრიონის ყველაზე თავზე ხელაღებული წევრი და მიშას პროკურორი ერთ უღელში შეაბა გაქცეულმა სააკაშვილმა. Სავსებით შესაძლებელია, რომ სწორედ რურუას აქვს სასტიკად დარბეული სვიადისტური აქციები, სადაც გვარამიას ოჯახის წევრები მონაწილეობდნენ. Მაგრამ რა დროს ძველის გახსენებაა, როცა ფეიკების ახალი ციტადელი იყო ასაშენებელი. Რურუა დააპატიმრეს და ბრალი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარებისთვის წაუყენეს. Ამ მუხლით გასამართლდა კიდეც. დაკავების დღიდან ნაციონალები მას თავისუფალი სიტყვისთვის წამებულ რაინდა დასაღებდნენ. Სურდათ, რომ ის უცხოელ პარტნიორებზე ზეწოლით პოლიტპატიმრის ეგიდით გამოეშვათ, თუმცა ეს ვერ ხერხდებოდა. მიზეზი მოგვიანებით გავიგეთ, როცა ნაცების ლიდერი გვარამია ყველა დასავლელ ელჩს და დიპლომატს თავს დაესხა საკუთარ ეთერში. Кетрин Швайцери, ვაჩვენებთ თუ შეიძლება. ეს ქალბატონი დაინიშნა როგორც მედია ატაშე. Და ერთ მშვენიერ დღეს ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრაზე, რომელიც ფაბრიკაში იმართებოდა და ბევრი ადამიანი ესწრებოდა და ეხებოდა მედია თავისუფლებას, თვალსაჩინო ევროკავშირის მიერ ორგანიზებულს, ამ ქალბატონმა სრულიად ხმამაღლა, ეს არ იყო დიპლომატიური მოლაპარაკებების ნაწილი, რომელიც გამხელაც არ შეიძლება. ბევრი ადამიანის სტანდარტებით ხმამაღლა, ისე უყვარს ხმამაღლა ლაპარაკი, განაცხადა, რომ სირცხვილი რურუას დაჭერა კი არ არის. სირცხვილი ის არის, რომ ის ჩვენი დამფუძნებელია, იმიტომ რომ ესე გითხრა, თქვენი დამფუძნებელი არის შეიარაღებული ბანდის მეთაური. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს
მედიასთან ურთიერთობის ატაშე. არჩევნების შემდეგ, როდესაც მიშისტურ ოპოზიციას არეულობის ყველა გეგმა ჩაუვარდა, რადიკალებმა გადაწყვიტეს ვა-ბანკზე წასულიყვნენ და ბოიკოტი გამოეცხადებინათ პოლიტიკური პროცესისთვის. აქ უფრო აქტიურად ახსენებდნენ რურუას სახელს, ადამიანისა, რომლის გათავისუფლებაც უნდა მომხდარიყო. მათ ამჯერად მოახერხეს და შეთანხმებაში რურუას სახელი შეიყვანეს და ის იმ საქმის ფიგურანტად ჩაწერეს, რომლის საქმეც აღქმული იყო როგორც პოლიტიკური. ასე გამოვიდა, რომ კრიზისის განმოხტვის პირობა მისი შეწყალება აღმოჩნდა. რურუა გარეთ გახარებული გამოვიდა, ჯანმრთელი და ბედნიერი. Როგორ არ უნდა გავიხსენოთ, ამ დროს სააკაშვილის რეჟიმის მართლაც მსხვერპლნი, რომლებიც დაინვალიდებული და მომაკვდავნი ტოვებდნენ ციხის კედლებს. ასეა თუ ისე რურუა გათავისუფლდა, რამაც ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქის გულის წყრომა გამოიწვია. ერთ-ერთი მათგანი მია ვეფხვაძე და მისი რძალი მაია ჭოჭუა არიან. 93 წლის 20 ნოემბერს მომიკლეშვილი, იმიტომ რომ ჩემი ძმა მოსკოვში იყო წასული ძაძავეფხვაძე, რომ ის ჩამოეყვანათ, შეკვეთით და უკვეთა ჟორიკა რურუა. პოლიტპატიმარმა ჟორიკა რურუა. ჩამოვიდა ჩემი ძმა დასაფლავებაზე და ერთ თვეში ზუსტად, არც იყო ერთი თვე გასული, ეს იყო 22 დეკემბერი, შაპერაშვილის ქუჩაზე ქონდა ბინა ნაქირევები ჩემ ძმას, რომ გამოდიოდა სახლიდან ის და გიასვანაძე და კიდევ სტომარი ყავდათ ჩაცხრილეს მანქანაში. პირველი ტყვია მოხდა რულზე იჯ და გიასვანაძე. Ну, манкана გადაყირავდა და მე მანქანას ესე უტარებდნენ ტყვეებს და კანანა დამოაწყვეს კანანაზე ჯოულებრივით. ჩემი რძალი გამოვარდა დეკემბრის თვეში, აი ხალათ მოცმული, აი ცურავდა ქმრისის შესანამ აი მიცვალებულთან მივიდა და იმ წუთში დაინახა ჟორიკა რურუა. მე მიკვირს რო არ მოკლა ისიც. ესე ამ ოჯახი ესე გამეჩანაგეს და გამაუბედურეს. ყველაფერი მახსოვს, აი ბუნდოვნად არაფერი არ მახსოვს. ჩაცხრილოს ჩემს თვალწინ. რო როგორ გავედი მარჯვენა მხარეს, ავტომატით იდგა. უკვე რასაც ქვია კა კონტროლს უკეთებდა. ეს უკვე მერე ნელინა ბიჭებით ჩავიდნენ ხუთნი. სუდასერილი ვიყავი, სუსესკლებში ვიყავ და მარტო ვიყავი, თან სანამ ვინმე მოვიდოდა ჩემიან და მე უბრალოდ ერთ რამე მიკვირს. მასხრა დამიგდეს და ცოცხალი იმიტომ დამტოვა ეს რო ესეთი მოწმე. ხო, მე ვფიქრობ მასხრა დამიგდეს რო აი ეს არ ვიცი, ეს ალბათ ეგ არის. რა თქმა უნდა, როდესაც ასეთი დანაშაულის მსხვერპლი ხარ, შეუძლებელია სიმართლის აღსრულება არ გინდოდეს. ერთია, როდესაც შენი თანამოქალაქეების თუნდაც მცირე ნაწილი შენი ოჯახის მკვლელის გარეთ გამოსვლას ზეიმობდეს, მაგრამ სულ სხვაა ეს ზეიმი ტირაჟირდებოდეს ნაციონალური მოძრაობის ტელევიზიის მიერ, როგორც დემოკრატიის გამარჯვება. გამწარებული ვარ და განა იმიტომ, რომ ეხლა იმის ილუზია მქონდა, რომ ეხლა ჟორიკა მთელი ცხობა ციხეში გაატარებდა. საერთოდ არ მქონდა, უბრალოდ მინდოდა, რომ პასუხი ქონოდა მოთხოვნილი იმაზე, რაც დააშავა. თუ ჟორიკა წელიწად ნახევარში, სადაც გამოვიდოდა, ტაშის კვრით არ უნდა გამოსულიყო. აი ეგ თორე მერე ახლა ციხე, მანამდეც არ იყო ციხეში და მერე რა. ეხლა სასაცილო, ეხლა მართლა იარაღზე დაკავება, გამეცინა უბრალოდ იმდენი დანაშაულია, კაცს მართლა შეურაც ყოფელია, იარაღზე დაკავება. მე მაგის ადგილზე ძალიან შემცხვებოდა. ამასთან ამ პროპაგანდას აგრესიული და ღირსების შემლახავის სახე აქვს, ისევე როგორც ნაცმედიის ყველა კამპანიას. ეს ნაცების ნაცნობი მეთოდია, თავი გამართლებინონ იმაზე, რაც არ მომხდარა. ამ შემთხვევაში მოიგონეს ტყუილი, თითქოს რურუას მიერ მოკლული ზაზავეფხვაძის შვილი, თავზა ესხა კრიმინალური წარსულის მქონე ხაჩიშვილს. მერე ამაზე პასუხი მოსთხოვეს ზაზავეფხვაძის ცოლს. კაკუნი არ არის, ბრახუნი. კარეშე მოამტორიეს. პირდაპირ მიკროფონი შემოვყვეთ. მითხარი არ გიღებთ მეთქი, კარს მეთქი თქვენ და დადატოვეთ ახაურობა თქო. კარებში ჩადგა ფეხი და პირდაპირ კივილით. არ ამ ქვეყნიური ხმით. აი არ ვიცი რამდენი ტრაგედია მაქვს გადატანილი და ალბათ მე ეგეთი ხმა და ღმერთმა არა მომხდენია მე ეგეთი ხმა ალბათ. ქალბატონო, რატომ ახდენდა თქვენი შვილი ალექსანდრე ვეფხვაძე ლიკვიდაციას, რატომ ახდენდა თემურ ხაჩიშვილზე?
არცენ პასუხს. ვერაფრით ვერ გაუშვი. ხო შეიძლება გარეთ მდგარიყვნენ თქვათ. არა. მე უკვე პანჯრებიდან მოვიდა ქუჩის მხრიდან. და უკვე გარედან მიყვირიან. რო რატომ ახდენს ლიკვიდაციას თქვენი შვილი, რატომ უნდა და ქალბატონო ძალიან ცუდ გომარობას ჩავარდი უბრალოდ და უკვე მე ფანჯრიდან მეც გავეცი პასუხი და ოღონდ უკვე გამოსული ვარ უკვე საერთოდ გადასული ვარ უკვე გასასწაულ აი ამ სიტყვამ გამაგიჟა რომ ლიკვიდაციას რატომ და ამას აჟღერებენ რომ დააფიქსირონ ჩემ სახლში სიტყვა მოკლავ დავჭი რა ეგეთი რამე არსება აი ერთადერთი აი ბოღმა რომ გახჭობს რატომ რატო? ერთი წუთითაც არ მეშინია მე. ერთ წუთითაც არ მეშინია რომ ახლა ალეკომ, ვაიმე. არა, იმიტომ რომ ალეკომ ყოველთვის იცის რომ იმას ყავს ცოლი, იმას ყავს დედა, იმას ყავს შვილი და საერთოდ ადამიანის სიცოცხლე არის ალეკოსა ძალიან ალეკოსი ძალიან ძვირფასი. სულ ერთია ის ვინ იქნება. და ახლა გახდება რომ პროვოკაციებს ახეთ მიწყობენ. სიუჟეტის დასაწყისშივე აღნიშნეთ, რომ თუ არ არის სამართლიანობა, არ არის მშვიდობა. ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა აღნიშნეს, რომ სიტუაციის განმუხტვის გამო მოახდინეს ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრების გათავისუფლების მოთხოვნა. თუმცა, რა უნდა თქვან მიავე ფხვაძემ, მაია ჭოჭუამ, თორაძეებმა, ერთი კონკრეტული განგსტერის უამრავმა სხვერპლმა. მათთვის ხომ სამართალი არ დამდგარა. განა ეს გზა მშვიდობამდე მიგვიყვანს.